შევაჩეროთ, მტერს ანდერძი უნდა აუგო, საზღვრების პირას ფეხქვეშ მახე დაუგო. გამოიღვიძეთ ქართველებო, რა დაგემართათ, დღეს მტრის ჯინაზე ჩვენ ერთმანეთს მეტად გაუგოთ, გავაგებინოთ, ვისი ჯიში, ვისი მოდგმა ვართ, ვისი გორისა ურჯულოებს გავაგებინოთ. ცოცხალი თავით რომ არ დავთმობ ერთ მტკაվել მიწას, ხმალი ქარქანში უბრძოლველად ჩავაგებინოთ. გველეშაპებო, არ შეგრჩებათ, დაღურილი სისხლი ალგეთის სალაკვებს კვლავ გამოსდის ხვალ საქართველო სხვა ერისაგან დასაჩაგრი რა გვჭირს ქართველებს, დიდი ილიას აკაკის და ვაჟას ერი ვართ. თუმცა ბნელ სიკვდილს თვალებშიაც ბევრჯერ ჩავხედეთ, აბჯარ ასხმული ბრძოლის ველზე მაინც მღერი ვართ. სისხლის სმელებო, ამოგევსოთ ნაცრითი თვალები. ალბათ ქართველთა სიცოტავემ გაგათ ამამალ, თუ მავიკრიფე, გაფანტული ემიგრანტები, თქვენ შესანდობას ყანტით დალენ სუფრის თამადა. ო არა, არა, მოთმინების გასკდა ფიალა და ძარღვში მოწოლილი სისხლის ქნიალა. არ შემაჩერო მტერს ანდერძი უნდა აუგო, ჩემი ლექსებით სიტყვით მახე უნდა დაუგო. გახსოვდეს მტერო, ზმარში რაც არ მოგელანდო, თავს არ დავზოგავ ჩემს სამშობლოს თუ დავჭირდები. ვერ ეღირსებით საქართველოს უქართველებოთ, ქართველი ერი არასოდეს გადავჯიშდებით.